მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩვენი მე-11 ეპიზოდი თუ არ ვცდები. ხო და წინა ვიდეოში გახსოვთ რომ ვიყიდე პატარა BMW და BMW M5. ის პატარა BMW არ ვიცი სად გაქრა, ვიღაცამ მოიპარა უეჭველი და ჩემალა, აი ეს არის ჩვენი BMW M5. ხო ეცნობთ, ნახე რა BMW M5-ია. და ფანჯარაზე CS:GO იმიტომ აწერია, რომ ანუ თამაში დაგვასპონსორა ვითომ CS:GO-მ, ხო ხვდებით რა? CS:GO-მ დაგვასპონსორა მეგობრებო და აი ეს არის ჩვენი BMW. ეს ზემოთ გავუკეთე, რომ აქ შევინახავ რამეს, რავი, თუ რაღაცა ცუდია, ზემოთ შემოვდებ ამ ეს აი იქ უკან შეგვიძლია შევაცუროთ რაღაცეები და ანუ გავხსნა და ჩავდოთ რა. ესეთი უმაგრესი სპოილერი, ხო სპოილერია ეს, ხო სპოილერი ქვია. აგე ჩვენი BMW აწერია და აი გიჟია რა მოკლედ, ხო და მოკლედ ჩვენ გვყავს ალე რა თქმა ყოველთვის მესალმე. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ალე ყოველთვის იქნება ჩვენ ვიდეოებში. ხო და მოკლედ ეხლა ჩავჩდეთ ჩვენ უმაგრეს BMW-ში. ეს თმა ვერ გამეზარდა. შემდეგ ეპიზოდში გამეზარდება უეჭველი და ნახეთ ჯერ რა ხმაა. შეხედეთ. უბრალოდ შეხედეთ. აი თან CS:GO აწერია ბოლბლებზე რა. აი უგიჟესი ისა და აი რაღაცა ვფიქრობ რომ ის დონატების მაღაზია უნდა ვიყიდოთ. ნა მერე გავივლი ხო და ვიღაცა მირეკავს, ალბათ მაფიის ბოსი იქნება ხო ქართველი ხო რა თქმა უნდა. გესმენთ ბოს? გამარჯობა, რა შვები, როგორ ხარ? რავი ვარ რა, რა ხდება რა რატო დარეკეთ? რა ხდება და ერთი რაღაცა უნდა გაგიშვა რა, მაღაზია უნდა გაძარცვო თუ შეძლებ. შეძლებ, აბა რა, იარაღი მაქვს, მიგდიე საბარგულში. საბარგულში, ნუ რუსული სიტყვა, ხო? ხო და კარგით გამიშვი ჩამიგდეთ კოორდინატები და წავალ რა. და პროცენტი რამდენი იქნება? პროცენტი რამისა 50 50-ზე რა 50, ჩემ 50 მე რა. აა, კარგით, მოკლედ ნახვამდის და ჩამიგდეთ კოორდინატები რა. ეგ არის მოკლედ და ჩვენი კოორდინატები არის მიჩვენებს რომ აი ამ ბეზით გასამართზეა, ბეზის გასამართზე. ანუ რა ფული უნდა წამოვიღოთ ეხლა მაქედან. შეიძლება რა იცი, ეს 500,000 იყოს, მაგრამ შეიძლება ვაფშე 10 მილიონი, რა 10 მილიონი არა ისე. ესე მშვიდად წავალ, თან მშვიდად რა ეხა დავაჭერ. ოპა, ოპა. ეხა ეს უფრო ჩქარი უნდა იყოს წესით, მაგრამ ის ზემოთ ისინი სპოილერი და ისინი ამძიმებს ხო და აი აქ მიჩვენებს რომ აი ამ ბენზინ რომ პეტროლია თუ რა არის, ჩემ რომ პეტროლის ის არის. კაი, მანქანა სადმე ესე აი აქეთ მივაყენებ, ვაიმე, მიცა. აქეთ სადმე აი ესე მივაყენებ, რავი, აი ესე მივაყენებ და გადავალ ეხლა. მოკლედ ეს მაღაზია უნდა გავძარცვოთ, თუმცა შიგნით ამოლავე დგას, მე მგონი. ისე უნდა გავაღოთ ეხლა საბარგული, რომ არ შეგვამჩნიოს, აგერ არის ჩვენი კალაშნიკოვი. აღვიღოთ, ფრთხილად დავხუროთ და შევედით. აბა ძარცვა, ბრატ! ფული მაიტა თორე აგერ გესვრი იარაღს. არა, არანაირად არ მოგცემ ფულს. ეხა იცოდე? ვაიმე რა მხედელია. იცოდე კოჭებში გესვრი, იცოდე. დავი ფული მაიტა დროზე, რამდენიც გაქვს, თორე დაგიხური და კოჭებს ბიჭო. კარგი ახლა. დროზე ბიჭო, დროზე, მანამ მოვი, აუ პოლიცია ჩაგვეკიდა, ოთხი ვარსკვლავი. აჰა, შენი 2 მილიონი და ვაიმე 2 მილიონია, კაი. კაი, გავიქეცით 2 მილიონი მეგობრებო რა, 500,000 2 მილიონი იყო. ამაზე შემოვდოთ ოცებ. აუ არ ეტევა, კაი. საბარგულში ჩავდოთ ცოტა. ეგ არის. ვაიმე, ვაიმე მოვა ეხლა. ჩაჯექ საიდანაა კარი? ვაიმე ეგ არის. ის გაიქცა უეჭველი მოლარე თუ სად არის? არაფერში მაინტერესებს ეგ. ჩვენი ბენოთი დრო უნდა ვიხილთო და გავიქცეთ სადმე. სად წავიდე, კაი, იქ წავალ. ოახ, რა სრიალებს, კაი, დავაწექით ჩვენი BMW, ჩვენი BMW არ გვიღალატებს. შეიძლება გვიღალატეს, შემოგვარეყოს სადმე, მაგრამ კაი, ესე წავალ. ვა, უ, რა კარგად შემოვასრიალეთ, ხო იცი, წავა, ეს წავა სად? აგე რაღაცა მშენებლობაა თუ რაღაცა, ბარემ ამ აქ შევალ. ა მოვიდა ბიჭო პოლიცია, დროზე წადი რა, მაგას სრიალებს. თან ისიც ამძიმებს. აქ ეს სამშენებლო ობიექტია რაღაცა და ვერ ხვდებიან რა. არც არის ეს სამუშაოს ეს საერთოდ და აქ ვაიმე რამხენა რაღაცა ობიექტი არის რა არის ეს ჩემი რა. სადმე იქით გადავიმალები. აი, მოიცა აი იმის უკან. პოლიცია მიჩვენებს, რომ პოლიცია ახლოს არის. ესე დავიმალოთ ცოტა ხანი რა. ასე ვიყოთ ცოტა ხანი რა მეგობრებო, მოკლედ გამოიწერეთ არხი. ანუ გუშინ რო დავდე ვიდეო ძალიან ცოტა ლაიქი ისენია ნახვები და ხალხნო. თუ გინდათ რომ მე-12 გამოვიდეს, მე-12 სერია მოკლედ. უეჭველი დალაიქეთ, გამოიწერეთ, ნუ 10 ლაიქზე, ეს ვიდეო 10 ლაიქზე მოვა, შემდეგ ვიდეო დაიდება და რა შვრები გამოიჩნდებიან ახლა ვერ ხო და შემდეგ ვიდეო 10 ლაიქზე გამოვა, მოკლედ 10 ლაიქზე ავა და გამოვა ეგრევე. ხო და ძალიან ცოტა ლაიქებია, 7 ლაიქია, 8 ლაიქია და აი ძალიან ეს არის და რატომ მოვიკოჭლეთ ხალხნო? აი ნუ მე ხა არაფერს არ გეუბნებით, მაგრამ ცოტა მოვიკოჭლეთ რა და თან ხა ხო იცით ახალი წელი რაღაცა ხო და რა ახალი წელი ვერ აღარ მეც ხო და მოკლედ 200 ლაიქი ძალიან ცოტა გვაკლია, მე მგონი გვაკლია რაღაცა ცოტა გვაკლია, მე მგონი 46 გვაკლია, ბოლოს ვნახე 154 ვიყავით და 6 ხო 46 ისა გამომწერით და 200 ავალთ. 200 subscriber-ის ისიც მაქვს მოსაფიქრებელი ხო და მე მგონი პოლიცია მოგვცილდა, რაც შოვენიერია და აუ ხო და მოკლედ წავედით და ეს შემოვხმიოთ და ახ მივა სკრიჩი დაიმტვრა მანქანა? არა, არ დაიმტვრა. აი ჩემ სახელოსნოში მინდა წავიდე პროსტა რა აი. და ესე წავა. ო, აუ რა სრიალეს ბიჭო, შემომარეკებს ეს ეხლა სადღაცას ხო? აი. აიდეთ, აა, წავედის, წავედის. ვაიმე, აღარ უხურს, აღარ უხურს. ახ, იმენა ჩითერ, ჩეთერ, ეს რა გადავრჩით ბიჭო. ჩემ სახელოსნოში კარგად ამაყვანინეს თავით, მერე გავაფრინეთ. დავაი. ვახ, ვახ, აუ, აუ, აი მანქანა აღარ ვარგა. მანქანას რა სჭირს გუგუნებს შემიკა. მანქანა აღარ ვარგა. აუ, ისე დაიმტვრა ძლივს უკან რა სჭირს ბიჭო. აი, აი ეს BMW-ია შემოგარეკებს სადღაცას. ეგერ მოვედი ჩვენ სახელოსნოში მალე ესე შევუხვდით. ახ, შივასკდა თოვლს ჩემი. ო ჩემალა იმედი სახელოსნოში უნდა იყოს ალბათ, რა ვიცი, ის სახელოსნოში იყოს ხო და აუ, აუ, ადი, ადი, ადი გთხოვ. ეგ არის მოვედით ძლივს და ალის მანქანა? ვა, ალია აქ და მანქანაშია, ვერ ვხედავ, ჩაბურული აქვს შიშები. ოი, ალის მანქანა არის აქ და თვითონ ალი არ ვიცი სად არის სიმართლე რო ვთქვა, მაგრამ კი. დამნავა რაღაცაებს ვაკეთებ და ო, ალი ეგერ არის, აი დავინახე ხალხო ახლა. რა შვები ბიჭო, ნახე, ბიჭო ძარცვაზე ვიყავი, ჩემი კაი, მაფიის ბოსმა ძარცვაზე გამიშვა 2 მილიონი მოვიპარე ბიჭო. მართლა არა? მაღაზია გამაძარცვინა რა ვიცი ხო და მილიონი უნდა გადაურიცხო ეხლა ანგარიშზე რა. იმიტომ 50 50-ზე და 2 მილიონს ნახევარი მილიონია ხო და მილიონს უნდა გადაურიცხო ეხლა მოსა გადაურიცხო. ეგ არის მივიდოდა ეხლა. ბიჭო მოდი ნახე რა მანქანა გამიკეთა ჩემალ შეხედე. სად ხარ? ნახე და უკან ბიჭო მივჭეჭყი რომ მოვდიოდი ავარიაში მოვყევი და უკან ნახე რა სჭირს ტიპს. ბიჭო ხო ჯერ წავიდა და მგონი არ მოვა და თუ გინდა რა ვიცი დატოვე ან რამე ქენი. აა ბიჭო ხო და ეს კუზივით დადის სანამ მივალ ხო და რა მოიცა მივაყენებ სადმე. აუ მე მგონი ამაზე უნდა ავწიო და ბარე მავიყვან ამაზე თუ არ გვინდა არა არ გვინდა. არ გინდა არ გინდა არ გინდა აი გარეთ მივაყენებ აი ეგ დავაყენებ ეხლა რა იმედი არავინ არ მოიძაცავს. უნდა ვიზამ რა. ხო უნდა ჩავკეტოთ ხო და ეს შევიყვან აგერ რა დავაყენებ დავკეტოთ. ეცა გადმოვიდე და დავკეტო. იცი რა შვებ ბიჭო? ეგ არის ჩავკეტე. მოიცა ჩავკეტო ბრატ. ქარის მოქეთ, ხო, კაი, წამო ეხლა წავედით. და ბიჭო, აი რაღაცა ბიზნესის ყიდვა მინდა ეხლა. ეხლა ანგარიშზე მაქვს 2 მილიონ რამდენი მაქვს? 300 000? არა, 2 860 000, ხო და წამო ბიჭო, ქვემოთ რაღაც რო დავიწყეთ გადაღება. ქვემოთ ვნახე რაღაცა დონატების ბიზნესია, ხო და ჩამიყვან ქვემოთ? კი, წამო. აუ, ჯიგარი ხარ რა. აუ, გააკეთე ხო? შენ ჩამოსულ გააკეთე და ეხა წავიდე რა. აა, ნეტა თავის დროზე მოსულიყავი, ამიკეთებდა მანქანას. ხო და მეც იმდენი ხანი ველოდე. აა რავი ბიჭო, რაღაცა დაიკარგა ეს ჯემალა, ვიდეოებშიც აღარა ჩანს, რატო არ ვიცი. იმენა ო ბიჭო, შენ შემოარეკე არა, შენ გადარჩე, არაფერი არ არის. ქვემო დონატების მაღაზია რო არ რაღაცა, დონატების არაა, შეიძლება ის არის. რა ბიჭო, ბანკი მეთქი, მაღაზია რო გავძარცვე, რაღაცა ბიჭო ის ნახე. იმას რა ქვია? რაღაც სამშენებლო ობიექტი შევიჭერი რა, იქ და იქ დავიმალე და ვერ მომაგნეს და ხო და. რაში შენ მანქანა რა რა შენ ნელა შენ დადიხარ ნელა. ოპა, აი ხა. ოპა, ჩვენ მოვედით. ვახ, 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 ალი, ალი, ფრთხილად, ბრატ, გადმოვიდეთ, ბრატ. ესეც ასე. ხო და ეხლა იმას უნდა დაურეკო. რა ქვია, ამის იმას ნომერი აქვს? ნუცა, იქ კედელზე იქნება, ეს რო ვიყიდოთ რა. კი, აგერ აქვს. აი გამოკრულია. აი ხო, ბიჭო, საჩუქრები ხო არ მოუტეხოთ რა. ბიჭო, ხო, რა ვიცი მე იქითაც ვარ. ბიჭო, ეს კაი ბიზნესია, კი. აუ ბიჭო, ნახე თან რა მუშაობაა გიზგიზ, იმენა ძიგძიგი. ძალიან იმენა. კაი, მოიცა ავკრიფოთ 5 9 9 8 8 4 4 6 6. ეგ არის დაურეკოთ. გამარჯობა, თქვენ ხართ ვინც დონატები, ანუ მაღაზიას ყიდის თვითონ რა? კი განაცვალე მე ვარ. უტყობა გაციებულია ძმა, რანაირი ხმით ლაპარაკობ. ხო და ამის ის მინდა და რაღის, ამი ყიდვა რა. რაღის და 200 000-ად გაგატანე. ტიპს რა სჭირს ბიჭო? კაი, მოკლედ ყიდულობ რა. კარგი შვილო. მოკვდა ბიჭო რა, გაციებული კი არა, საერთოდ. ხო და აი წესი აქ მიჩვენებს რომ აქ უნდა მივიდე და ვიყიდეთ ჩვენ ბიზნესსაც რა. ეგ არის. ეგ არის რომ ვიყიდე. დრაივი აქვს ხო? აი აბა, ფული, ოპა, აგრევე ავიდა. და ძიგძიგია ჩემ რა. ო, ო 50 დოლარზე ავიდა. ხო და მოკლედ ანგარიში გვაქვს 2 მილიონი. 2 მილიონი. ხო, მოკლედ, მოკლედ. მოკლედ აქ დავასრულებთ ვიდეოს. იმედია მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, ავიდეთ 200 ლაიქზე. ნუ, პროსტა 200 ლაიქზე ავიდეთ, ხო და შემდეგი მეთორმეტე სერია გამოვა 10 ლაიქზე ეს ვიდეო 10 ლაიქზე ავა და ეგრევე რა, გამოვა მოკლედ რა. 10 ლაიქზე ავა, გამოვა მეთერთმეტე ეპიზოდი და ოპა, ალე, ალე, ოპა, ბრეიკ, ო, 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 ბიჭო, სტრიფტის კლუბში წადი, ბრატ. მანქანა უნდა ვკვპარო, თუ დაკეტე, ბრატ. არ დაკეტა, კაი ხო. ოპა, აი აგერ 380 დოლარი, 1 დოლარი, აგერ 14, ო, ნა, მაგარი ფული არის. ხო და მოკლედ კი რა, ხო და მოკლედ აქ დავასრულებთ ჩვენ ვიდეოს. იმედი ეს არ შევისწროთ, იმედია მოგეწონათ ვიდეო. დალაიქეთ, გამოიწერეთ, აბა ჰე და აბა ჰო, ნახვამდის. კარგად მეგობრებო..